საქმეში ახალი ადვოკატი ჩაერთო, რომელმაც ახალი დეტალები გაასაჯაროვა. Მიხეილ რამიშვილს გაუთქმელობის პირობა არ აქვს. აქედან გამომდინარე ადვოკატმა პასუხი გასცა კითხვას, რომელიც უკვე თითქმის 10 დღეა საზოგადოებაში არსებობს. Დეკანოს გიორგი მამალაძის პატრიარქის მდივან რეფერენტის შორენა თეთრუაშვილის მკვლელობის მომზადება ედება ბრალად. Ეს განცხადება ადვოკატმა მატროსოვის ციხეში ბრალდებულის მონახულების შემდეგ გააკეთა. Სოფო ბერიძე განაგრძობს თემას. Სოფო, გისმენთ. Nana, როგორც ვიცით, 13 თებერვლიდან დღემდე მხოლოდ ბრალდების მხარეს საუბრობდა, ვიდრე ამ საქმეში ახალი ადვოკატი არ გამოჩნდა, ადვოკატი, რომელსაც ამ დრომდე არ აქვს პროკურატურისთვის გაუთქმელობის პირობა მიცემული და სწორედ მან გააჟღერა ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამ საქმესთან დაკავშირებით. Დღის ბოლოს კი გაირკვა ისიც, რომ პროკურატურამ აღნიშნულ ადვოკატსაც შესთავაზა გაუთქმელობის პირობა, თუმცა ის ამბობს, რომ არც ერთ შემთხვევაში არ მოაწერს ხელს ასეთ პირობას, ვიდრე საქმის მასალებს ბოლომდე არ გაეცნობა. გამომძიებელმა კატეგორიულად მომთხოვა ხელწერილის დადება გაუთქმელობის თაობაზე. Რაზეც მე მას უარი უთხარ. აღნიშნულმა პირმა მე გამაფრთხილა, რომ მე თუ ხელს არ მოვაწერდი ხელწერილს, მაშინ ჩემს წინააღმდეგ აღიძრებოდა სისხლის სამართლის საქმე. Სანამ საგამოძიებო ორგანოებიდან სრულ მასალას არ მივიღებ, მე არ ვაპირებ არანაირი ხელწერილის დადებას. Დეკანოზი გიორგი მამალაძე ამ დრომდე ჩაფიძის კლინიკაში რჩება, ამ დრომდე უცნობია, შესაძლებელია მოინახულოს თუ არა ისიც საქართველოში დაბრუნებულმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, რომელმაც პირველი კომენტარი გიორგი მამალაძის საქმესთან დაკავშირებით სწორედ საქართველოში დაბრუნებიდან რამდენიმე წუთში გააკეთა, რა ხდებოდა დღეს იმ დრომდე, ვიდრე პატრიარქი დაბრუნდებოდა და მას შემდეგ ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. Სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი საქართველოშია. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტის სამთავრობო გასასვლელში მას მრევლი და სასულიერო პირები ელოდნენ. Პატრიარქი ესკორტს აჩერებს, მოულოდნელად პირველ კომენტარს აკეთებს. ძალიან მძიმე ოპერაციის შემდეგ მე მინდა მადლობა მოგახსენოთ თქვენი თანადგომისათვის, თქვენი ლოცვებისათვის. დალოცვილი იყავით, სამწუხარო ის არის, რომ აქ არასასიამოვნო მოვლენები განვითარდა. Ჩვენ ფიქრობთ, რომ შევისწავლოთ ხელისუფლებასთან ერთად ეს საკითხები და გამოიწანთ დასკვნას. Მე დასკვნებული ვარ, რომ ყველაფერი მშვიდობით დამთავრდება და კარგად დამთავრდება. აეროპორტიდან კათოლიკოს პატრიარქი საპატრიარქოში მიემგზავრება, სადაც ის მღვდელ მთავრებს შეხვდება. Შეხვდება თუ არა უწმინდესი ბრალდებულ დეკანოს უცნობია, თუმცა ცნობილია ამ საქმის ახალი და სკანდალური დეტალები. ადვოკატმა, რომელსაც გაუთქმელობის პირობა არ აქვს დადებული, დღეს თქვა, რომ გამოძიება მამალაძეს არა პატრიარქის ან რომელიმე მაღალი სასულიერო იერარქიის პირის, არამედ პატრიარქის მდივან რეფერანტის შორენა თეთრუაშვილის მოწამვლის ორგანიზებას ედავება. Როდესაც მომხდარა მამა გიორგი, როდესაც განხორციელდა მამა გიორგის დაკავება, ის ბარგი, რომელშიც თქვათ იძახიან აღმოჩენა, 6 საათის და 40 წუთის შემდეგ მიიტანეს. Იქ სადაც იყო მამა გიორგი. Ამ ეტაპზე ბრალი წაყენებულია საბრალდებო დასკვნაში, მითითებულია როგორც მამა გიორგიმ ბრძანა მდივან რეფერენტის მიმართა. მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთეს საქმის სხვა ადვოკატებმაც. დეკანოზ მამალაძის უფლება დამცველი მია ზოიძე, რომელსაც გაუთქმელობის ხელწერილი აქვს, ამბობს, რომ საქმეში მტკიცებულების სახით არსებული ნატრიუმის ციანიდი არ იყო იმოდენობის, რაოდენობაზეც პროკურატურა ბოლო ერთი კვირაა საუბრობს. გიორგი კაპიტაშვილმა, მთავარი პროკურორის მოადგილემ, ერთ-ერთ განცხადებაში კვირის პალიტრასთან ინტერვიუში დაწერა, რომ მამა გიორგის ბარგიდან თითქოს დამოღებული ნატრიუმის ციანიდი საკმარისია რამოდენიმე ადამიანის მოსაკლავად და ის, რომ მისი გამოყენება აუცილებლად იწვევს სიკვდილს. საქმეში დევს ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა და სადაც არც ერთი ეს მოსაზრება, ის, რომ ეს რაოდენობა საკმარისია რამოდენიმე ადამიანის მოსაკლავად და ის, რომ ის გარდაუვალად იწვევს სიკვდილს, ნამდვილად არ წერია. არანაკლებ სკანდალურ განცხადებებს აკეთებენ ბრალდების მოწმეები. ადვოკატი ირმა ჭკადუა ამბობს, რომ ჩანაწერებში, რომელიც მთავარ საგამოძიებო უწყებას აქვს, დეკანოს გიორგი მამალაძესთან
თან ერთად სხვა პირებიც ფიგურირებენ. Ირაკლი მამალაძე კი აცხადებს, რომ საქმეში დახმარების სანაცვლოდ დეკანოზმა გიორგი მამალაძე მას საპატრიარქოში მაღალი საერო თანამდებობა შეპირდა. Შემოთავაზება ნამდვილად იყო. Ეს მტკიცებულებაშიც არის, გამოძიებაში დევს, მტკიცებულების სახით ეს ჩალოწერი და გასაჯაროდება და დაინახავს ამას უკვე ფართო საზოგადოება და თავად შეაფასებს, რაზე იყოს საუბარი, როგორ თუმცა ცალსახად ვადასტურებ, თუ ასეთი შემოთავაზება ნამდვილად იყო. Მე ვნახე გარკვეული მტკიცებულებები, რომლებიც მოსასმენად და საყურებლად არის ძალიან მძიმე. Da, ერთადერთი რჩევა, რაც ჩემგან იყო და ასევე ლირიკო გელაშვილისგან იყო, რომ მას აუცილებლად უნდა მიეკითხა სამართალდამცავი ორგანოებისთვის, სხვა შემთხვევაში ის იქნებოდა ან თანამონაწილე ამ დანაშაულის მომზადების, ან დაფარავდა ამ მძიმე დანაშაულის მომზადებას. Მე არ შემიძლია დავასახელო კონკრეტული პირები, მაგრამ ირაკლი მამალაძის გარდა კიდევ ფიგურირებს ორი პირი. Საქმეზე დღეს კიდევ ერთი განცხადება გააკეთა სახალხო დამცველმაც. უჩანანუაშვილმა მთავარი პროკურორის პასუხისმგებლობაზე ისაუბრა და დეკანოზ მამალაძის ადვოკატებისთვის გაუთქმელობის პირობის მოხსნა კიდევ ერთხელ მოითხოვა. Კვლობის მომზადების მცდელობის ბრალდებით დაკავებული დეკანოზი, როგორც იცით, ჩაფიძის კლინიკაშია ამდრომდე, თუმცა შესაძლებელია მან სამედიცინო დაწესებულება შეიცვალოს. Ეს გადაწყვეტილება ექიმთა იმ კონსილიუმმა მიიღო, რომელიც დღეს სწორედ მამა გიორგის ჯანმრთელობის მდგომარეობასთან დაკავშირებით საგანგებოდ შეიკრიბა. Ნიკური გაუმჯობესება, გარკვეული დინამიკა არის ესე ხო ლაბორატორიული მონაცემების მხრივაც, თუმცა ჯერჯერობით მდგომარეობა მოითხოვს მის სტაციონარში ყოფნას. ამასთანავე ჩატარდა კიდევ ერთი კონსილიუმი დღეს, დაიღიღმა ზოგიერთი სპეციფიური გამოკვლევა, რომელიც ხვალ ჩატარდება როგორც ჩვენს კლინიკაში, ასევე შეიძლება სხვა კლინიკაშიც. Სადიყო დაკავებული სასულიერო პირის ჩანთა დაახლოებით 7 საათის განმავლობაში. Ეს არის მთავარი კითხვა, რომელზეც სავარაუდოდ პროკურატურამ უნდა გასცეს პასუხი. პროკურატურის პირობა კი შემდეგია, რომ პატრიარქის საქართველოში დაბრუნების შემდეგ მათ საქმეზე მტკიცებულებები უნდა გაასაჯაროს. ეს სოფო ბერიძე იყო, გმადლობთ სოფო. Საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ბიუჯეტიდან დაფინანსების თემაზე კამათი უკვე დაწყებულია. ინიციატივა რამდენიმე დღის წინ რესპუბლიკურმა პარტიამ დააყენა. დღეს კი ბრიფინგი პატრიოტთა ალიანსმა გამართა და ამ თემის გააქტიურებას ყოფილი ხელისუფლების, უფრო კონკრეტულად კი ბოკერიას გუნდის დაკვეთა უწოდა. ევროპული საქართველოს და ნაციონალური მოძრაობაც ამ თემაზე საკმაოდ თხილ კომენტარებს აკეთებენ. საპარლამენტო უმრავლესობა კი საკითხის გადახედვასაც არ განიხილავს. მათი განცხადებით ეკლესიის დაფინანსების არც გაზრდა იგეგმება და არც შემცირება. Თავისუფლების ინსტიტუტი მაშინ წარმოადგენდა ბოკერიასაც, ბერძენიშვილებსაც, რომლებიც იყვნენ იდეოლოგები თავისუფლების ინსტიტუტის. ამ გეგმის მიზანი იყო, პირდაპირი მიზანი იყო ეკლესიის და კონკრეტულად პატრიარქის დისკრედიტაცია. ინაშვილის თქმით, წლების წინ შემუშავებული გეგმა სისრულეში ვერ მოიყვანეს და ყოფილი სახელისუფლებო გუნდი მისგან ხორციელებას ახლა ცდილობს. პატრიოტთა ალიანსი ამავე გეგმის ნაწილად მიიჩნევს რამდენიმე დღის წინ რესპუბლიკური პარტიის მიერ გაჟღერებულ ინიციატივასაც, გადაიხედოს მართლმადიდებელი ეკლესიის ბიუჯეტიდან დაფინანსების წესი. Tradițiul religiul კონფესიებს და პირველ რიგში მართლმადიდებელ ეკლესიას და საუბარი იმაზე, რომ 25 მილიონი ლარი არ უნდა იყოს ეკლესიის დაფინანსება, უბრალოდ აბსურდია. Თუ 45 მილიონად ჩვენ ვაფინანსებთ საზოგადოებრივ მოუწყებელს და უნდა ვაფინანსებდეთ, მაშინ ეკლესიას უნდა ვაფინანსებდეთ 50 და 60 მილიონით. ბოკერიას თანაგუნდელები ამბობენ, რომ ეკლესიის ბიუჯეტიდან დაფინანსება რთული თემაა და მას სერიოზული განხილვა სჭირდება. რატიანი პატრიოტთა ალიანსის განცხადებებში ხელისუფლების დაკვეთას ხედავს. Ეს პოლიტიკური ძალა გამოდის როგორც მაშველი რგოლი ხელისუფლების იმისათვის, რომ გადაფარონ გარკვეული თემები. ამიტომ ეს არ გაუვა, ძალიან მძიმე მდგომარეობაშია დღეს ხელისუფლება. Patriot Alliance-ის ინიციატივას გაეზარდო საპატრიარქოს დაფინანსება არაარგუმენტირებულად მიიჩნევს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე. მართულ გუნდში ბოლო დროს საპატრიარქოს დაფინანსების წესის შესახებ საუბარი საერთოდ არ ყოფილა. Liberaluri tipis partiebi gamovidnen da moitkhoves saertot იქნას შეჩერებული ეს დაფინანსება საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესიის. აქ კითხვა ჩდება, რა თქმა უნდა, რატომ უნდა შეჩერდეს, რა საქართველოს ისტორიის ისტორიული როლი საქართველოს სახელმწიფო შენარჩუნებაში დაკარგა ეკლესიამ, ან ამ შეიცვალა იმის მერე. ირანშვილისნაირი
კომკავშირლები, ყოფილი რაიკომის მდივნები დღეს სულ სხვა ტიპის შეტევებს ახორციელებენ და სწორედ ასეთ ადამიანებს არ უნდა ეკლესიის სიძლიერე. Ასე ეხმაურება ინაშვილისა და დავით თარხანმოურავის ინიციატივასა და განცხადებებს რესპუბლიკური პარტიის ლიდერი. სამნიძე ამტკიცებს, რომ ძლიერი ეკლესია ფინანსურად დამოუკიდებელი უნდა იყოს. Ეს ყველაფერი სწორედ იმ გზამ მოიტანა, ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რაც გამოიარა ეკლესიამ 90-იან წლებიდან მოყოლებული, როდესაც ყველა ხელისუფლება ცდილობდა გამოეყენებინა ეკლესიის გავლენა საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის. Mesame sectorii მიიჩნევენ, რომ წლების განმავლობაში პოლიტიკოსების საბიუჯეტო დაფინანსება საპატრიარქოს ლოიალობის მოსაპოვებლად იყენებდნენ. Ადამიანის სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი მოუწოდებს ხელისუფლებას. დაითვალოს ზარალი, რომელიც საბჭოთა რეპრესიებმა ეკლესიას მიაყენა. Მთლიანად აი ამ კალკულაციის პირობებში სახელმწიფო უნდა განსაზღვროს, თუ რა ნაწილით შეასრულა მან ვალდებულებები და კიდე რა ტიპის რაოდენობის ზიანის ანაზღაურება უნდა დადგეს მომავალში. Საპატრიარქოს დაფინანსების წესის გადახედვის ინიციატივით რამდენიმე დღის წინ რესპუბლიკური პარტია გამოვიდა. პარტიაში თქვეს, რომ საპატრიარქოში მიმდინარე პროცესები ირიბად იმ ფინანსურ სახსრებსა და ქონებასაც უკავშირდება, რომელსაც ეკლესია წლების განმავლობაში სახელმწიფოს განიღებს.